სისუფთე ყველგან და ყველაფერს. ზოფარ შეიძლება ეს არის ბუდის და თავის. როდესაც ფოავხე ხამ ხელის გულით, მაგრამ თუნდა დააჭირო და მოხეხო. ზოგი თითებით ასწივ სახეს და ხელის თითებით რეწყავს. მაგას უნდა ძალა, რომ ხელი დაიკავო ხელის გულზე, ძალა მისწი და ძალით დახეხო და გააპრიალოს. თავდაღმა, განზე იქითახეთ არა, ზიზაბი თავდაღმა, რომ ფოავბაც კაი ლამაზი შეხედულება მიდო. ახალი თელით 4ჯერ გახეხო, მეტი არ შეიძლება გახეხვა, რომ ის ჯოღავს და აფუჭებს, ალუმისაც აფუჭებს, ფორცაც აფუჭებს, ყველაფერ აფუჭებს. ცოტა ცხელი წყალი ეძა და ასხა ცივი წყლით არ გაიხსნა. ჯოღავს ხეხავ, ის მოხიშდება ხელი. მაგრამ 10 თათუნებს ვიგეთებ, არაფერს არ ვიგეთებ. ბავშვობიდან დედია ჩემთან ერთად დავდიოდი მთაში და 12 წლის ასაკიდან შეხება მქონდა ალუმინის ქვაბებთან, იმიტომ რომ ჩვენთან ყველს ძირითადად დიდი ალუმინის ქვაბებით ამოგყავს. ძალიან კარგათი ხეხება. ჩვეულებრივად საპნითაც ხეხავთ, ფეილითაც ხეხავთ, სამ ალუმინის ქვაბს ვიყენებ. თუ მე ჩქარება იმ წუთში ხეხავ ისევ გამოსაყენებლად, თუ არა და ზოგჯერ ვალბობ, ზოგჯერ პირდაპირ ხეხავ, რომ ახალ ყველაღებული უფრო ადვილად იხეხება. ხელთათმანებს იმ შემთხვევაში ვიყენებ, თუ ხელი გაკაწრული მაქვს, დაზიანებული მაქვს. ძირითადად არ ვიყენებ. კი, აუხეშებს, მაგრამ რა უნდა ვქნათ? მე თვითონ არ მიყვარს, რომ კარგად გახეხილი არ არის ჭურჭელი და სვისი შექებაც არ მჭირდება, რომ მე გავხეხო თუ არ გავხეხო. მე თვითონ მინდა, რომ პრიალა ჭურჭელი მქონდეს. 15-20 წუთი ჭირდება, და ჭირდება, რა ვიცი, 10 წუთიც გააჩნია. ვაბი შეგვეზარა და არ მოუხეხეთ 2 საათი და ჭირდება და მაგას 2 საათი რა თუნდა და 20 წუთი რო 10-15 წუთი ყოფნის. ვაბი უნდა იყოს ყოველთვის გახეხილი, რომ ადვილად და მალე დაამთავრო მაგის მოხეხვა. არ მოხეხავდა, ისე მუხეხავში გააკეთებ ყველის შავი ფერის მოა, კაი ყველი არ ამო. უნდა იყოს ყოველთვის გახეხილი. საქონელს რომ არ ხვაჭმევ პროდუქტი მივართოთ, ის არის ყველაზე ბინძური და იმასაც ხეხავ ჯუჯილი თელს.